მოგესალმებით, პატივცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმები ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს ხუთშაბათია და ვიწყებ ჩემს ავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალმი. ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანა ნიკოლაიშვილი. ვიმუშავებ თქვენთან ერთად 50 წუთის მანძილზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის სასკოლო განათლება და ახალი ხედვა და მასთან დაკავშირებული პრობლემები. გადაცემის სტუმარი ბრძანდება სტუდიაში ელზა ბადაშვილი, განათლების ექსპერტი და რა ვიცი, შეიძლება ჩავრთოთ ქალბატონი ლალი გარდაფხაძე. ჩვენ დღეს უნდა ვიმსჯელოთ ძირითადად ორ თემაზე, მაგრამ თუ მოვასწრებთ სხვა საინტერესო საკითხებსაც შევეხებით. Მაგრამ მანამდე მინდა გავაკეთო განცხადება. წინა გადაცემის დროს მე გავაკეთე ასეთი განცხადება ჩემთან. Შემოსული იყო ინფორმაციები და მე ისედაც მაინტერესებდა და არაერთი მასწავლებელი დამეკავშირდა, თუ რატო ტრიალებდა მასწავლებლის ეროვნულ დღესთან დაკავშირებით რგოლები, მაშინ როდესაც ვიცით, რომ არის 2000 მონაწილე. დღეს ვესაუბრე მე განათლების სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს და მან განმიცხადა, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სარეკლამო რგოლები და არანაირი კავშირი იმ კონკურსთან არ აქვს. Უბრალოდ ის კი არის იქ მიწერილი მასწავლებლის ეროვნული დღე, მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სარეკლამო რგოლები და მე დაუსვი კითხვა, რომ არიან ნამდვილად ეს ადამიანები მონაწილეები თუ არ არიან, აქვთ მათ ცნობა კი, როგორ არა გვაქვს ჩვენ ცნობა ამის შესახებ, ისინი არ არიან წარმოდგენილიო არც თვითონ და არც დირექციების მიერო. ჩვენ ვაკეთებთო სარეკლამო რგოლებსო მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზნითო, რომ მასწავლებლის ეროვნული დღის პოპულარიზაცია მოვახდინოთ და გავააქტიუროთ თემა. აი ასეთია ეს და ამოიწურა ამით ეს საკითხი ჯერჯერობით და თუ კი რაიმე იქნება კიდევ. Ახლა რაც შეეხება, მე ალბათ სხვა დროს კიდევ მიუძღვნი გადაცემას, ერთ გადაცემას პროფილურ სწავლებასთან დაკავშირებით. ვისაუბრებთ დღეს ჩვენ და ასევე ვისაუბრებთ დირექტორთა ჩატარებული კონკურსის შედეგების შესახებ. უფრო სწორად, რამ გამოიწვია ასეთი სავალალო შედეგები, ჩვენ როგორც განათლების ექსპერტები შევეცდებით, რომ მივცეთ განმარტება დაინტერესებულ საზოგადოებას და ასევე სახელმწიფო სტრუქტურებს. მე კიდევ ერთხელ ერთი პატარა განცხადება მინდა გავაკეთო, რომ ძალიან მომწონს ახალი ხედვა პროფესიული განათლების შესახებ. მე წინა გადაცემა ამას მიუძღვენი, მაგრამ გუშინიყო კიდევ ამასთან დაკავშირებით ერთ-ერთ სატელევიზიო ეთერში საუბარი და კიდევ ერთხელ დავწუნდი, რომ აი ეს ახალი ხედვა არის ძალიან კარგი. ნეტავ ასეთი ახალი ხედვა და ასეთი კონცეფცია სასკოლო განათლების სისტემაზე გქონდეს. ნამდვილად გამართული, ჩამოყალიბებული და ზუსტად ვიცით და ვხვდებით, რომ ეს რომ გატარდეს ყველაფერი საქართველოში, შრომითი ბაზარიც მოწესრიგდება, აღარ იქნება დეფიციტური, აი ხელოსანს რო ვეძებთ, ან ყველაფერი დადგება თავის ადგილზე და ძალიან ბევრი რამ მოწესრიგდება. მოწესრიგდება უნივერსიტეტებსაც უშველის ეს, ისეთი კონტინგენტი, რომელიც არ უნდა იყოს უნივერსიტეტში და უნდა იყოს პროფესიულ სასწავლებელში, იქნებიან იქ. და რაც მთავარია, იქ ქალბატონო ელზა დასაქმდებიან, მიაყავდა ძალიან პროფესიონალი ბატონი მათეტაკიძე, საქართველოში ყველაზე დიდი პროფესიული კოლეჯის დირექტორი, მყავდა ძალიან კომპეტენტური მარნეულის კოლეჯში აკადემიური დირექტორი და ამავე დროს საქართველოს
კერძო კოლეჯთა ასოციაციის თავმჯდომარე და დაწვრილებით ილაპარაკეს ყველაფერი ის რაც ცნობილია და მათაც გამოთქვეს იმედი როგორც პროფესიონალებმა რომ ეს ყველაფერი გაკეთდება და ძალიან სრულყოფილი სისტემა მიიღება მაგრამ დღესაც მათ კურსდამთავრებულებზე იმ ხელა მოთხოვნაა რომ ყველა მოსწავლე საქმდება ისია ეს მენეჯმენტი დაყენებული აი მე არ ვიცი ხა ჩვენ სისტემაში მე ერთ ორ სიტყვას ვიტყვი ჩვენ სისტემაში ძალიან ისუათია შემთხვევა რომ აი გადაცემა ესე მოგეწონება ესე კვალიფიციურად და ესეთი კვალიფიციური ხალხი იყო ნამდვილად საქმის მკეთებელი ხალხი იყო და ვინც ძირის ძირობამდე იცნობს პრობლემებს და იცის მისი გადაჭრის გზები და აი მინისტრი როცა დაინიშნა ამ პოზიციაზე მაშინვე თქვა რომ ჩემი პრიორიტეტი იქნება პროფესიული განათლება და ძალიან კარგი კუთხით წაიყვანეს აი ეს პროცესები რა და მართლა მინდა რა რომ სასკოლო განათლებაც შეც აი ესეთი ძირეული ცვლილებები და პროცესები ები დაიწყოს როგორც პროფესიულ განათლებაში იმედი კი არა დარწმუნებული ვარ რომ ეს პროექტი გამართლებს და აი წარმატებული პროექტი არ ვიცი მე ვაპირებ ბატონ მათესთან დამპატიჟა და მე უთხარი მარტო არ მოვალ მეთქი ჩემი მეგობარი უნდა მოვიყვანო მეთქი და თქვენ და სხვა კაბოტონი ათლობდა წავიყვანო თქვენ აი წავიდეთ ნახოთ საინტერესო უბრალოდ სად ხდება ეს აი თავი მეგონა ზღაპარში რომ ესე იგი მუშაობს პროგრამა ამთავრებს ბავშვი მოსწავლე ანუ იღებს სერტიფიკატს და აი იმ ბიზნეს მიყავს ყველა და ასაკმებს და ასაკოს მერე როგორ ხელფასებზე იცით ნუ აი არ ვიცი და კიდე დავამატებ ახლა ჩვენზე კარგად ვინ იცის რომ საბაზო განათლების შემდეგ ბავშვებს რომელსაც აღარ უნდათ საშუალო განათლებაზე საშუალო საფეხურზე სწავლება მშობლის ზალდატანებით უმრავლესობა გადადის საშუალო საფეხურზე და სხვათა შორის არჩევანის საშუალება რომელ პროფესიულ კოლეჯში წავიდეს არ აქვს იმიტომ რომ ჩვენს კი სკოლებს არ აგვაქვს ინფორმაცია სად რა პროფესიული პროგრამები აი ხა მე მაგალითად თქვენგან გავიგე აი ამ პროფესიულ კოლეჯის არჩევნების შესახებ გუშინ გავიგე გადაცემებიდან რაღაცები ხდება ტექნიკურ უნივერსიტეტში არის იცით როგორი ბაზა აუცილებლად გადავიღე უნდა გერმანიიდან და ავსტრიიდან ჩამოტანილი სკოლებამდე მოდიოდეს რომ 9 კლასის ბაზის შემდეგ ამ ბავშვებს არჩევანის საშუალება ქონდეს და წავიდნენ და მიიღონ პროფესია. თორე ეს სამი წელი ხომ დაკარგული აქვს ამ ბავშვებს. მერე ყველა მშობელს უნდა რომ ეს ტრადიცია არ ვიცი ცუდი ძალიან რომ უმაღლესში ჩააბარონ. ეს 4 წელი ბაკალავრიატის ხომ დაკარგული აქვს. მოსწავლეები კარგავენ ბავშვები 7 წელს მინიმუმ და ვერ იღებენ პროფესიას. და რას ლაპარაკობთ 1000 2000 ლარია და მეტი და 3000 საწყისი ხელფასი. აი ეს ძალიან მოთხოვნილებაზე კიდე ბაზარზე პროფესიული განათლების ის კი არა, იცით რა მე ხოლმე ვთქო ჩვენ რექტორს რომ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში რომ აი აგრარულ ფაკულტეტზე მაგალითად გახსნას კულინარია. აგრარულ უნივერსიტეტში ხო არის კულინარია. და ვერ მე მინდოდა იქ ჩაბარება მე და ერთ ჩემ მეგობარს, მაგრამ ჩემი სამუშაო გრაფიკები და ის ვერ შევათავს ერთმანეთს. იქნებ იქ შევათავსო. მეც მინდა სწავლა, ხო გიდა რაღაცა. ამიტომ მოდით წარმატება უსურვოთ ამ პროექტს. ანუ ძალიან დიდი წარმატება მინდა უსურვო ამ პროექტს, რომ ერთჯერ და საბოლოოდ რამდენიმე წელში პროფესიონალი ოსტატების თუ ხელოსნების პრობლემა გადაგვიწყდება. ნამდვილად, აი თავიდანვე ვგრძნობთ, რომ ეს პროექტი გაამართლებს. იმიტომ რომ იქ ძალიან საქმიანი ბიზნესი ჩაერევა და სახელმწიფო აძლევს გონივრულ პირობებს. აი ესეთი საქმე გამოვა ხალხო და განათლებისა და მეცნიერების მინისტრის, ასევე პრემიერ-მინისტრის ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი კონცეფცია და ხედვა შემუშავებული, მაგრამ აი ხო არ ვიწუნებთ ყველაფერს, არა, რაც მოსაწონია და რეალურია, ჩვენ ის მოგწონს და ვართ აღთოვანებულები. კარგით, აი ახლა დავიწყოთ ჩვენ აი ამ პროფილურ სწავლებასთან დაკავშირებით. ამას კიდე ვიმეორებ, ცალკე გადაცემას მიუძღვი და მოვიწევ რამდენიმე სტუმარს და აი რომ მეტყვი არ შეიძლება, სულ ჩართვები, რა შეიძლება მეტის აზრი უნდა მოვისმინოთ და სამინისტრომ და მთავრობამ უნდა მოგვისმინოს ჩვენს. მე გუშინ მქონდა რამდენიმე სკოლის დირექტორთან, რამდენიმე კი არა,
Schwidis colis directors Schwidz, Sageros colis directors, Vesaubre, Samsuharo, Avati Coertivisat Moslaun, de Meores, trei autorizații, experte, mi-aș da, nu, Moulen, Șemdekši, da, Șemdekši, Moulen, da, me magalitat, ca vaca te paset, canshadebas, me zalien mașinia, da, pida, pirvit, cu arvar, m-am hreprofilurist, aulebis. Ceeni cu ana, magaz nergauda, ძალიან ცნობილი და პედაგოგიკაში ძალიან ძლიერი თეორეტიკოსი და პრაქტიკოსები ედგნენ სათავეში ბატონი ლევანჩიქვანაია, გახსოვთ ალბათ ქალბატონ ელზა ხომ? Პედაგოგიკის ინსტიტუტი, მაშინ ასე ეწოდებოდა განათლების ეროვნულ ინსტიტუტს, იქ მიდიოდა სამეცნიერო ექსპერიმენტი და ჩვენი ძალიან ძლიერი და საყვარელი აც განსვენებული ბატონი ვანო კალაძე ასევე ძალიან ძლიერი მეცნიერი ჩიქვანაიას მოადგილე სამეცნიერო ნაწილში. Ძალიან ესეთი მეცნიერები უდგნენ ამას სათავეში ედგნენ და კეთდებოდა ეს, ინერგებოდა მეთვრამეტე სკოლაში, ასევე რაღაცა კლასებიც იყო პირველ ექსპერიმენტულ სკოლაში. Მაგრამ ამან წლების განმავლობაში მიდიოდა ეს ექსპერიმენტი, დაიწერა დასკვნები და მერე აღარ გააგრძელეს. Ახლა მოგეხსენებათ, ჩვენ სად მივალთ დღევანდელი ბიუჯეტით და დაფინანსება მაშინ, როცა იყო კომუნისტების დროს დაფინანსება და მითუმეტეს პირობები და ყველაფერი. ეს ასე. Ახლა გადმოვიდეთ ამ დროში. Მე თითქმის მუდმივად მაქვს კავშირი ჩვენი სამინისტროს ეროვნული სასწავლო გეგმების ასე ვთქვათ დეპარტამენტთან. Მე მაქვს საუბარი სხვადასხვა ექსპერტებთან და მე ვესაუბრე ძალიან გონიერი ადამიანია და ექსპერტია და მე მგონი სტემის საგნების ხელმძღვანელია ბატონი ლომიძე. Და ძალიან მესიამოვნა, რომ სამინისტრომ ჩაატარა, მე ვიყავი მაგის საქმის კურსში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყველა დეპარტამენტის, ანუ კათედრის გამგები ხალხისთვის რო გასაგებად იყო ცნობილი მეცნიერები, წამყვანები და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის წამყვანი მეცნიერები და ასევე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ყავდათ მიწვეული და თითქმის მთელი თვე და თვეზე მეტი მიდიოდა ამ ხალხთან კონსულტაციები. Და მოისმინეს მათი აზრები და ეს პროფილური სწავლება გადაიდო. Ანუ სტანდარტები აქვთ მზად, მაგრამ ეს გადადეს და არის ის, რაც არის. Ანუ მე-12 კლასშიც ემატება STEM საგნები. Არავითარი პროფილური სწავლება არ ესა. Აი ახლა მე მოვისმინე ერთი კვირის წინ, რომ აი პროფილური სწავლებაზეო ჩვენო გვაქვსო და დაიწყებაო მსჯელობა თუ რაღაც. Იცით რა, ჩემო ბატონებო, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიმართავ, ჰკითხეთ იმ ეროვნული სასწავლო გეგმების დეპარტამენტს, იმათ აქვთ გამოცდილება, მოიწვიეთ ისე ვის მეცნიერები, ჩართეთ, ერთპიროვნულად მარტო სამინისტრო მეცნიერთა კორპუსის გამოკითხვის გარეშე ამას ნუ ჩაატარებთ, განათლების სპეციალისტები, განათლების დოქტორები ჩართეთ, ანუ პედაგოგიკის სპეციალისტები, პრაქტიკოსები, დირექტორები, დაინტერესებული პირები, ექსპერტები, იმიტომ რომ დიდ ქალაქებში არის დიდი სკოლები, გასაგებია, იქ ასე თუ ის მოხერხდება, დაბებში ასე თუ ის, მაგრამ მცირე კონტინგენტიან სკოლებში, თუ კი და აქაც თბილისშიც არის მცირე კონტინგენტიანი სკოლები, სოფლებში რა პრინციპებით ხდება? Მე ეს კითხვები დასმული მაქვს სამინისტროს შესაბამის ექსპერტებზე. მუნიციპალიტეტის ცენტრშიო მესამე საფეხურის ეს თავმოყრა მოხდება, ანუ სოფლებიდან წამოიყვანენ ავტობუსების საშუალებით, მაშინ როცა უნდოდათ ასე იყო, მაგრამ ბოლომდე მე არ დავიჩემებ, ეხლა სიმართლეს ვიტყვი, ბოლომდე მაინც არ იყვნენ ჩამოყალიბებული. გესმით, არის ასეთი მოსაზრებები. Და ვისაც არ უნდა პროფილური სწავლება, მეთქინ მე დაუსვიკითხო და უნდა ზოგადი განათლება მიიღოს. Მე მაგალითად მქონდა მუსიკალურ სკოლაში ვსწავლობდი და მქონდა ტექნიკა საოცარი და სპეციალისტებმა თქვეს, დაიბარეს ჩემი მშობლები და თქვეს, რომ ეს ამ ბავშვმა უნდა გააგრძელოს მუსიკა, იმიტომ რომ აქვს შესანიშნავი ტექნიკა.
შემდეგ მამაჩემი დაუკავშირდა, ნუ წამოყვანა და გაასინჯა ცნობილ ცხონებულ ცაბაძეს, რა ვიცი, ბზვანელს, სადაც უნდა გადავსულიყავი რაღაც სპეციალისტებს. Magram, gadamcvete uqve mec. Da, magram rom miverdi da mnahe ik rasagnebi unda mesavla, anu skolidan unda gadasuliqavi imat skolashi, kho gaqso ikve iqo sashvalo skola. Da, me viqav skolashi tsarchinebuli mosavle, me mainteresebda, kargot stavlobdi matematika, fizika, kimia, biologia, gansakutrebit kimia da biologia mainteresebda zalyan, chemi usaqvarlet sagnebi iqo. Dar როდესაც ნახე რომ ზუსტი და საბუნებისმეტყველო საგნები რაღაცა ერთ სემესტრში ვსწავლობდი და მე არ ვსწავლობდი ერთ მეოთხეში და რაღაც ნუ მე დავიწყე მაშინ ტირილი ესე გამომხატა ჩემი პროტესტი და მე ნუ შეგულება რომ ნახე ჩემი ნერვიულობა მითხრეს რომ კარგი ნუ ჩააბარებ შვილო აი ამიტომ მე დავშვათ იმ კარიერაზე თქვი უარი და ზოგადი განათლება ასე ხელწამოსაკრავი არ არის. Კაცობრიობა რაც შექმნა განათლების სისტემაში ყველაზე სრულყოფილ ფორმას, რასაც მიაგნო განათლების მისაღებად, ეს არის საუკეთესო ზოგად საგანმანათლებლო საშუალო სკოლა. Და ამ ჩვენ კაცობრიობის მიღწევას უნდა გაუფრთხილდეთ. Და რაღაცა თუ მაინდამაინც მაინც გვინდა ჩვენ პროფილური სასწავლებლები, ხო? Masivurat amis gaketeba ar sheizleba. Ez ar aris ingadadguli nabirjda. Verts ver miviqeb im logikas, rom ai bevr kveqnebshi asia. Bevr kveqnebshi ki ara mtel msoplioshi daqebulia ganatlebis degradireba, dakveiteba. Kholod Amerikis sheertebul shtatebshia shenarchunebuli ara qvela universiteti, ramdenime universiteti me tsakitguli mak amaze klevebi, romelits dgas msoplio da evro standartebis doneze. Kholod ai es ramdenime universiteti uchiravt romitqian qbilebit. Danarcheni da sadats მთელი მსოფლიოდან მსოფლიო ტვინები რა თქმა უნდა ბავშვებზეა საუბარი ახალგაზრდებზე მიყავთ იქ. Ასე რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ავაშენოთ კარგი სისტემა კონკურენტუნარიანი, ნამდვილად გვჭირდება ჩვენ ასეთი, იმიტომ რომ ნიჭიერიერი ვართ, ამიტომ თავი დავანებოთ ამ პროფილურ სწავლებას. Ჩვენ გვეყოფა ფიზიკა მათემატიკური სკოლები და იქ ყოველ ზაფხულს კივილ-წივილი რო დგას ვეკუას და კომაროვის სკოლაში, მესამე სკოლა გახსენით კიდევ, თუ ქუთაისშიც არის მოთხოვნილება, თუ ბათუმში არც მეუბნებიან არის, გახსენით და ასევე აი ასე უნდა მოხდეს ეს. Თქვენ რა სიტყვით, ქალბატონო ელზა? Სამწუხაროდ სამინისტროს რა პოზიცია აქვს პროფილურ სწავლებასთან დაკავშირებით? Აი პროფესიულ სწავლებასთან დაკავშირებით, გუშინ რაც მოусმინეთ საშუალო საფეხურზე რომ უნდა შემოიღონ რომ ყველა სკოლას ჰქონდეს ერთი ხაზი, აი პროფესიული განათლების რაღაც ერთი პროგრამა აუცილებელია ჰქონდეს, მაგრამ ამ პროგრამაზე მოსწავლის შესვლა არის ნებაყოფლობითი, ასე ითქვა გუშინ. Ამას ახლა შევხედოთ პრაქტიკა გვაჩვენებს, დაიწყებენ ნელ-ნელა 50 სკოლიდან დავიწყებთ და ნახოთ როგორ განავითარებენ, თუ არ გამოდგა და არ განვითარდა და არ მოეწონათ გააჩერებენ ამ პროფესიას. Ეს პროფესიული სწავლება. Ეს პროფესიული. Მაგრამ აი რაც შეეხება პროფილურ სწავლებას, თქვენ აღნიშნეთ რომ დიდი ხანია ამაზე ფიქრობენ. პროფილურ სწავლებასთან ერთად ძალიან დიდი ხანია ფიქრობდნენ რომ მოდით იქნებ სკოლებიც დავყოთ იყოს და სტანდარტებიც გაკეთებულიო. საბაზო საშუალო სკოლა ცალკე დაწყებითი სკოლა ცალკე. ამას მივესალმები მე პირადად, იმიტომ რომ ძალიან კარგი იქნება დაწყებითი სკოლა იყოს ცალკე, იმიტომ რომ სრულიად სხვა მოთხოვნილება ლებებია და სრულიად სხვა სტანდარტებია და სხვა მიდგომა ჭირდება ამ საფეხურს და საბაზო საშუალო ცალკე და აი თქვენ სწორედ თქვით მაგალითად ძირითადად არის სკოლები ქალაქში სამი პარალელი ან ორი პარალელია შუათ შემთხვევაში არის რომ 5-6-7 პარალელი ყავთ მე-12 საშუალო საფეხურზე სკოლებს, იმიტომ რომ მაინც ასე თუ ესე გადინება მიდის მე-9 კლასის შემდეგ მოსწავლეების. ზოგი საერთოდ არ სწავლობს, ზოგი სკოლეთში მიდის, ზოგი პროფესიას სწავლობს, მაგრამ გადინება არის. Და ამიტომ აი ამ საფეხურზე ეხლა მაგალითისთვის ვიძახი, მიმართულებებია საბუნებისმეტყველო, ჰუმანიტარული, ტექნიკური, საზოგადოებრივი მცოდნეობის 4 ცალი მაგალითად, ხო? წავიდა აი წარმოიდგინეთ რომ ორი კლასიდან რამდენი კლასი უნდა შეიქმნას.
Homartale var. Da, ești exact, s-ru armida batonul meu cu un propriu lor, ai me, minda, ce au lebrat, visalo, sabazugant leba, mi-a vizut, mere gadat scotav sajt savide. Da, s-ata și ori se problema, gadat scot is problema, s-a șul sa pe curte, zalian tulia, musalim specialba, gadat scotos. Iskiara, umagles gadat leba și specialul, vis arceva ucirt baușups. Îmi dă da dar arien gătuit să ne voi rebule bida. Echla, metzchrek pasișem de baur sutchara roai modi echla irceșe said ginda matematica. Da, ți avide ce echla tu cat matematica. Ici ți avide matematica scânda. Îmi se răcui arată gada serva ce e leba conde sai sabune bismet olme chimia biologie sunar ceu bici da. Am trosu am chimia biologie sunar ceu bici carga vse es baușii. Anu, nahet metzchrek lași sadat. Chimia, meuret, oricelium, holod, isauleba. Ucoșe neubne, bebaș, reha, miate, și genaircie, matematic, iskenzahal, istoric, istoric, birobitat sau europese, martiva, tru, istoric, iskenzahal, tu, biologic, iskenzahal, da, androșelba, da, cargo, tu, soret, isbaș, vinț, magaltat, ai chimico, zigamovitu, da, chimis, biologie. Magal clasă și saulup seriozul biologia. Tu gând biologia, tu gând chimia, tu gând fizica, șeleba, fizica țrari, meșul de mereu, meșul clasic, samicele fizica, saulă, ragat, sa-ți resebi, dar arada e hlahlandeli standardi, tu că fizica, chimia, biologia, metorme de clasic, saulă, am excelent program, ce modi, se sagne vida. Am samț, as vac, leptam, bau, șeps, raiți, drogul fizic, o să-ți da chimic, o să-ți scargă, tu gând matematic, o să-ți scargă. An rogul rechime, an rogul rog, sabune, bisvet, arhitect. Orebs, mo, matematică se bază. Amit omit zahirom, ger-gerubit, sanam, ver arceva ni sa șoalibit ca te barac, bauș, tavisit, damuk, de blat, raunda, tore, meța se, teoxmet se sam, daum taure, scola, da, matematică urze romidu, da, asta ce mi-am șoalibit, da, jine, bun, to, to, mohte gepeși, im tro sa medicină, aparatura, ich se bude, da, șoalibit, gavlena, zuga, da, zalian, didia, e la, pe acreditația gaiera, e cit? Gaiera. Americului, acreditația gaiera. Amit om, da, mere mi-am omit, e celebis, da, Arguat, le bizdac, arguat, ramdeți, și se dobru unde văd, i-am matematic, smagram, risit cum am mintea, da, muc, de beliar, ce veni, scaga, te pisa, șor, bun, domnul, ce dubau, șeps, magram, sam cuharut, sabazul, domnul, ce mdec, mă stau, le pisam, scaga, te bar și uliat, s-a nam tau sargamut, stia. Ho, genetii, asaga, ega, ține că li supleba sa sundu, dar o da, e mat, e bine, da, ce veni, da, guza, ha, zic, parlament, ce expert, e zau, utare, troc, ha, clasis baza, ze magis, da, mate, bar și izleba, da, s-a sorgaretat, visat, ca, e modeli. Ati clasi anu Constituția și unde și uite sulile leba, că îți gățodi nebate. Magazii cu gelba. Miate clasi unde dai matos, dar s-a văzut că n-ați leba unde gata s-a țliani, dar și am de bolori țeli, mohteba diferențire buli sau leba. Magram, me vit odi magalitea țalian mi s-a rebiarom, Metert mete clasici, zoga sa ganmatlivo, ce ulebrua ta salonda, metor mete clasici, da, onez baușebi, da, x colași, șeușuan, izmas sau leblebi, romlepta ca avta, abiturientan mușa obisgamustul baragata, da, am baușeb, sikve mu am za tebe. Rom dadian, ez baușebi, ahmada, aies proiect, aies proiect, zoga de ganat lebis concepția sclavs, pirdapi. Anu baușebi, Scola samtar, smagram, zugat ganat leba sari, sami specifiurat, midis ragat sagdabis mihal. Anu, čveni koncepcija, kide undai osrob, baš mivcet, zugat ganat leba, kvela saganši, tu gartulebi iluia, ragat sagnobrivi programe, bida standarte, gamarti un, da zugat ganat leba mi cet, tu gind, tu arari, sakmari, si sami celi, otchi celi, sabazu ganat leba, mi ate klasi čatuit, da šem de guku, ja jam sabazu ganat leba, sromi ce mam baš, a mi smeri aerčio stavisi mi martuleba. Ai amis mereu. Oho, da, uțile bele, iar obsabazo, ani zugadi, ganat, leba, ola sa ganat. Eha, ministri, ambops, oveli, gamosul, si as me max, eha, rovadem, ne, to alcum, scadat se me psrovam zadem. Ai eha, am asinat conda interviu, stem, sagne bio, citirem, titon, unde gavat zliero to. Ministri, ambops, da. Eha, batonu, ministro, tko e nicit rom, es propiluri saule barovc, avide, sa e to daravi naravi, ara irčev, stem sagne. Vina irčev, fizika, vina irčev, chimia, biologia, zaravi. Ceri se desesia sakme fizika stai kuleva dai tu umalis sa sagnebis chabarebis mikhedvit ramtsire procenti a 15% tu fizikas kimias da matematikas 10-dan 15% abarets matematikas ese matematikas airchevs 15% maksimum
Da, daner ce ni, creba humanitarul lui, rogur, gina, haut cu energie, sahem ciperu, cuela istoricosi, o za razga, ketebe, o za merte sau cuneși. Țarele, adgili, arer se pot spune, bași, argo coleba, inginerii, argo coleba, tehnicul organat trebuie, adamianebi, argo coleba, agrarul mimartule, bași, iste dați simți regoagda, tepice, țar tot cadre, bian cos, argo coleba, argo coleba, argo coleba, da, im, isarakia, argo coleba, sa medicina mimartule, bit, da, cu ce am avut, sva, uscoti, da, imușeau pe nisini. Da, ce am vihot, istorist, da, iragat, imis diplome, bit helși. Da, ce am misia, unda, os, rom. Scolas da obrundes tavisi funcția, dar umaglisi ganatlebisatvis momzadebis funcția. Umaglisi ganatlebe, anu ai tliana structurulat chestatsvelia qualaperi. Tliani midgoma sascolo ganatlebis mimart. Me-12 klasi shemoigone, is bavshebi da ai skolebshi moxtes მიცენ მასწავლებლებს კიდევ უფრო ცოტა გაზრდილი ხელფასი და მე-12 კლასში ვინც ამეცაო ხო იქ უნდა შევიდეს დახვეწილი. იცი რატო ატარებს მშობელი სხვაგან რომ არ მოწოს მაგალითად იმედი აქვს რომ აი სხვასთან როცა იყოს და იქ მოიყვანონ და შეუშვან ისეთი მასწავლებელი ვინც ესე იგი დაკმაყოფილდება ბავშვის მშობელით ვინც მე-12 კლასში ატარებს სხვაგან აი სულ ეს კითხვა არის და ყოველთვის არის რაღაც სულ უკმაყოფილო ვარხომებ ახსოხი არ არის სრულყოფილად გაცემული. Კითხვა უჩნდება ჩვენს. Რატომ არ შეუძლია ბავშვს პირდაპირ სკოლიდან თვითონ ჩააბაროს უმაღლეს სასწავლებელში? Რატომ არ შეუძლია? იმიტომ არ შეუძლია, რომ მე-12 კლასში მე რომ მათემატიკას ვასწავლე, მათემატიკის პროგრამა რომ აქვს, მისაღები გამოცდებში მათემატიკა რომ ჩააბაროს, სრულიად სხვა პროგრამა უნდა ჩააბაროს. მე-6, მე-7 კლასის საკითხები შედის ამ პროგრამაში. Ამიტომ ეს მე-12 კლასს რომ დაამთავრებს და მათემატიკის სასწავლებელს ეს ბავშვი ამცოდნით მარტო ვერ ჩააბარებს, მისაღები გამოცდებს, იმიტომ რომ იქ სხვა ძალიან ბევრი. Хоდა მაგიტომ ამბობ. Ეს უნდა დაახლოვდეს. Ეს აი ზუსტად ეს არის შესაძლებელი. ქართული. მე-12 კლასში რო ქართულის პროგრამაა, ბავშვი, რომელი კლასიდან თხოვე? მე-12 კლასში უნდა მოხდეს მომზადება. მისაღები გამოცდებზე და ზოგადად შესაძლებელია ეს სისტემა. Ну, ამაზე იქნება ალბათ საუბარი და ძალიან მალე, იმიტომ რომ ძალიან დაძველდა ეს ჩვენი მისაღები გამოცდების სისტემა და მისაღები გამოცდების პროგრამა. Ჩვენ იმას კი არ უნდა ვამოწმებდეთ, შუშანი კი რამდენად კარგად ახსოვს ბავშვს და აბა ჩვენ მის ზუსტად კრიტიკულ აზროვნებას, ტექსტის გააზრებას, აი ამ უნარებს უნდა ვაფასებდეთ და არა ახსოს თუ არა შუშანიკი და რუსთაველი. Და აი ეს ყველაფერი უნდა კეთდებოდეს უკვე სრულად უცხო ტექსტების გააზრებით. Sul ar are să ceri, imisat rom gavigo, baușma, cartuli, icistuara, cartuli rom ceabaros, ra are să ceri, raunar ceve bune și emoți, spus, umaglusma sa salvelma. Rom baușma, icodes, kithua, textis gazreba, criticul iazroneba, gamusaulis povna, ai esari, escola peri, rat, acalia, da, ide, ertetua scolis director, ma mitra, rom, ai eu propiluri sau lebau, imitomaris, argioro. Ისო რა ქვია კომაროვის და ვეკოს სკოლის ბავშვებიო წარმატებებს აღწევენო და ჩემი პასუხია ასეთი მას უპასუხე ვქონდა და მე დამეთანხმა სკოლის დირექტორი რომ ნიჭი ხარისხობრივია ხალხნო და ამ ნიჭს აძლევს სხვადასხვა ხარისხები და სხვადასხვა მიმართულებით ღმერთი და ნუ შევადარებთ, არასდროს არ შეიძლება მასობრივი, აქაა საუბარი მასობრივ განათლებაზე. Და ის გამორჩეული ბავშვები, რომელიც ღვთისგან არიან დაჯილდოებული ამ ნიჭით, განსაკუთრებული ნიჭით, ისინი მიდიან იქ, სადაც მიდიან და აღწევენ წარმატებებს სრულიად თავიანთი ბუნებრივი მონაცემები და რა თქმა უნდა შრომით. Მაგრამ იქაც ხო ვიცით ჩვენ, რომ მერე რომ ეწყობიან ბავშვები, ძალიან მაღალი დონის კონკურს გადიან და ურთულეს გამოსდას, მაგრამ იმ სკოლიდან განუწყვეტელი გამთესვა. განუწყვეტელი. მიდიან, არა უშვებენ. ვერ უშვებენ. Აი, ამიტომ არ გვინდა სწორება, მაგრამ არ გვინდა რატომ არ გვინდა? ბეკუას და რითი არიან წარმატებულები? წარმატებას რითი ვზობავთ? Აი 1000 კაცი რო გამოუშვა კომაროვმა, რა შედეგზე გავიდა? წარმატება ნიშნავს ცხოვრებაში რას მიაღწია, ხო? იმას კი არა მათემატიკა კარგად იცის, კარგად ხსნის ამოცანებს, მაგრამ შედეგი რა არის? Რას მიაღწია წარმატებული ადამიანი გახდა თუ არა? წარმატებას მე ვხედავ
დავრო ოლიმპიადაში ახლა 1100 კაცი რო სწავლობს კომაროვში ორი ოლიმპიადაში გავიდა ხუთი იმასაც ჩვენ ვიცით რომ კიდევ ოლიმპიადისტვის ცალკე ამზადებენ ამ ბავშვებს დამატებით ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ ეს კომაროვის ბავშვები კიდევ მაინც კომაროვის სკოლასთან ერთად დამატებითი მასწავლებლები ჭირდება რომ ეს კომაროვის პროგრამა დაძლიოს არის ფსიქოლოგიური წნეხი ამ ბავშვებზე ისეთი გართულებულია ეს სწავლება და მოდით მითხარით შედეგი შეიძლება ახლა ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე გამომჩნდეს მაგრამ ჩემთვის შედეგი და წარმატება არის ცხოვრებაში მე რო კომაროვი დავამთავრე იმ მაგალითად თქვენ რო კომაროვი დავამთავრე და მე რო გეპეი დავამთავრე რითი ხარ ჩემზე წარმატებული აი რითი ხარ ჩემზე წარმატებული მე მყავდა ჯგუფში ბიჭი მე ჩვეულებრივი სკოლა დავამთავრე ორმა კომაროვი დავამთავრა მისაღების ქულები ერთნაირი მივიღეთ და ერთადერთი მათი განსხვავება ჩემგან უმაღლეს სასწავლებელში იყო ის რომ პირველ კურსზე იცოდნენ რაღაც უმაღლეს მათემატიკის ელემენტები ამის შემდეგ დამთავრდა გათანაბრდა კი არა საერთოდ უკან წავიდნენ ისინი და აქედან გამომდინარე შედეგზე ორიენტირება სულ სხვა რამეა და აი ძალიან ისეთი საკითხია რა ესეც ძალიან სამსჯელო საკითხია რას ნიშნავს იყო წარმატებული რას ნიშნავს წარმატებული ადამიანად განახორციელო შენი თავის მაშინ როდესაც ვისაუბრებ მე სამინისტროს ასე ვთქვათ ექსპერტებთან და იმ პროფესორებიც მესაუბრებოდნენ აი იმ რაც ქონდათ იქ დებატები სამინისტროსთან ესე იგი ეს მესამე საფეხური ხო არ იქნებოდა სოფლის სკოლებში ხო და წამოიყვანდნენ მუნიციპალიტეტის ცენტრში, რომ გახსნილიყო სხვადასხვა პროფილის კლასები. შობლისთვის დამთავრებულია ყველაფერი. მესამე საფეხურის სკოლას, ანუ საშუალო სკოლას, რომ გადაუკეტავ შენ იქ მშობელს, ის მშობელი აიყრება და წამოვა დიდ ქალაქში. და ხახნო, რაც სოფლები დაიცალა და ყოველდღე მიდის დაცლა, ეს არ გვეყოფა, ეხლა ვინც დარჩა, რომ იყვიან ორი ცალი ადამიანი, ისინიც დამხუროთ ამ დაღებული პროფილური სწავლებისათვის რას მოგვითავს ეს პროფილური სწავლება? ჯერ ერთი სოფლებში დადიან ბავშვების სკოლაში და დაანებეთ თავი. აი ეს მეცნიერების და პრაქტიკოსების და იმის გადა ნუ აიღებს სამინისტროში თითო ოროლა ადამიანი ამას. და მე ვთხოვ ბატონ ამილახვარს და მე ვთხოვ ბატონ პრემიერ-მინისტრომ არ დაეთანხმოთ ესე ადვილად არ გადაიჭრას ეს პროფილური სწავლება. ჩვენ ისევ დავბრუნდებით მერე უკან დავბრუნდებით ისევ ამას. ეს არ არის პროგრესისკენ წინსვლა. და ეხლა რაც დრო დაგვჭა დაუთმოთ საკითხი ასევე ძალიან ასე ვთქვათ კვირის თემა კი არა, კვირების და თვეების თემა ეს სკოლის დირექტორების შერჩევის საკითხი. მე ამაზე არაერთი გადაცემა მიმიწვნეა, არაერთი წერილი, ღია წერილი დაწყებული სააკაშვილის პერიოდიდან შემდეგ თვითონ სააკაშვილს მიმართეთ, თვითონ მაშინდელ მინისტრებს გადაცემები მიუძღვენი, დავიწუნე ის საკონკურსო დებულება, შემდეგ მობრძანდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები და მეგონა რომ ამ საკონკურსო წესს შეცვლიდნენ, რაღაცები შეცვალეს, მაგრამ არსი ერთი და იგივეა და მოკლედ ახლა ჩვენ როგორც განათლების ექსპერტები ქალბატონი ელზა და მე ჩვენო ძვირფასებო კოლეგებო გეტყვით რომ ასეთ კონკურსებში ჩაბმა არ ღირს თუ არ შეიცვლება კანონმდებლობა. რა არის ახლა საკუთარი თავი იწამო, აწამო, აცდინო დრო, ინშალო ნერვები, ამისთვის რატო გაწერეთ თქვენი საკუთარი თავი? ახლა მე მოგახსენებ. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის 2011 წლის 24 თებერვლის 25 წილადი ენ ბრძანება საჯარო სკოლის დირექტორების შესარჩევი კონკურსის გამართვის წესის დამტკიცების თაობაზე. აქ არის სერტიფიცირების ეტაპი, ამ ბრძანებაზეა საუბარი. შემდეგ თქვენ გაიარეთ რეგისტრაცია და უნდა აღინიშნოს, რომ 2020 წელს ჩატარდა რეგისტრაცია და 2 წლის შემდეგ 2022 წელს დაიწყო ასე ვთქვათ სერტიფიცირების პროცესი. ეხლა არ მითხრას ვინმე და ხელისუფლება რომ კოვიდი იყო და იმიტომ გავწელეთ დროშიო. კოვიდის ეპოქაში თქვენ ჩემო ძვირფასო ხელისუფლება ვატარებდით 80,000-იანი და 100,000-კაციან გამოცდებს ყველა სახის. ასე რომ ეს გაიჭიმა დროში, არ ვიცი, ეს მიდის პოლიტიკურ საკითხებამდე საერთოდ, დირექტორის საკითხი. მოდით ვიყოთ ობიექტურები და ყველა ხელისუფლების დროს არის ასე.
ყველა ხელისუფლების დროს მე არ მაქვს ხედულობაში ეს ხელისუფლება ადრე ნაციონალების არა ყველა ხელისუფლების დროს იმის იქეთ რო ხელისუფლება იყო და 30 წლის მანძილზე არ გადავიდეთ ახლა კომუნისტებში და იმის იქეთ რაც იყო ყველა ხელისუფლების დროს დირექტორი არის რომ იყვიან საჯილდაო ქვა სკოლის დირექტორობა შემდეგ სერტიფიცირება ხო რეგისტრაცია კი ბატონო მომხრევა რეგისტრაცია კარგი გაიარონ. Შემდეგ არის გამოცდა. Კი ბატონო, თავიდან ბოლომდე მე ამ მოდელის მომხრე არ ვარ, მაგრამ მოდით ახლა ამ წუთას დავეთანხმოთ, რომ გაიარეთ გამოცდა. Შემდეგ ვინც გადალახეთ ბარიერი, მე იყო გასაუბრება. Კარგი, არ ვარ ბოლომდე თანხმობა, მაგრამ კარგი, ჩავთვალოთ, რომ მისაღებია ეს გასაუბრება. Da, შემდეგ, nu, ministrii da, ამტკიცებს amas გამოქვეყნდა ყველაფერი. Კარგი, ეს ყველაფერი გასაგებია. Da, bolos da bolos მივედით რაღაცა ერთი, ასე ვთქვათ, საფეხური დავამთავრეთ და ეს არის თქვენ მოიპოვეთ სერტიფიკატები დირექტორობის უფლებით. Am და ეს არის 7 წლის მანძილზე. Მე ვთვლი რომ ამას უნდა კონდეს უფრო მეტი დრო. Კარგი. Ეხლა საჯარო სკოლების სამეურვეო საბჭოებისათვის დირექტორების უფლებებს მქონე პირი ელექტრონულად ავსებს თანხმობის განაცხადს. Ეს უკვე არ მესმის რატომ არის საჭირო თავიდანვე შეიძლება რომ ეს ხალხი მოთხოვო ყველაფერი და თავიდანვე დაფიქსირდეს მერე სავალდებულო დოკუმენტები უნდა წარადგინოს თურმე და რატო უნდა წარადგინოს სავალდებულო დოკუმენტები რა თავიდან ვერ წარადგენინებთ ყველაფერს როდესაც გადის ადამიანი რეგისტრაციას რატო იწყებთ ხელახლა პროცესებს შემდეგ ისე ვიწყება გასაუბრება ესე ზედმეტია ეს გასაუბრება, საერთოდ ზედმეტია ეს გასაუბრება და აი ეს უნდა გაგესაჩივრებინათ ხალხო. Არავითარ შემთხვევაში არ უნდა დანებებოდით ასეთ სამკუკონსო წეს და არ უნდა მიიღოთ ამ ყოვლად სახიფათო და ვერაგულ კონკურსის წესით მონაწილეობა. Გასაუბრების შემდეგ ხდება სკოლებში წარდგენა და სკოლამდელი და ზოგადი განათლების განვითარების დეპარტამენტი შემდეგ იწყებს ზოგადი განათლების კანონის მიხედვით 59 მუხლის 9 პუნქტის და მოკლედ სასამართლოს გადაწყვეტილება ხომ არ არის შენი რაღაც დანაშაულის შესახებ და პედაგოგიური და საგანმანათლებლო დაწესებულებებში საქმიანობის უფლება გაქვს თუ არა ჩამორთვეული. Აი ელზა შეიძლება გაგიჟდეს ადამიანი. Ამას თავიდან ვერ გაარკვევენ. ხახნა. Აი ცოტა ამას თავიდან ერთი წამით აი ნაწილ-ნაწილ გავიაროთ ჯუბი ახლა. Აი იცით დებატებში შევიდეთ ჩვენც. Პირველი როდესაც თქვენ თქვით რომ გამოცდის ჩაბარება, რა თქმა უნდა სახელმწიფოს უნდა ყავდეს სერტიფიცირებული დირექტორი. Პირი, ვისაც ანდობს სკოლას. Და როგორ უნდა გამოცადო? Გამოცდით და გასაუბრებით. Შეიძლება გადასარევად ჩაობა რომ გამოცდა, მაგრამ გასაუბრების დროს არც მეტყველების უნარი მქონდეს, ვერ ვისაუბრო, არგუმენტირებულად ვერაფერი ვერ დაგიმტკიცოთ და კი ბატონო, ვეთანხმებს დირექტორს. ვეთანხმებს, სერტიფიცირება და გასაუბრება. Მოდით ახლა შევედი მე მინდა დირექტორობა და მეც რამდენჯერმე ამ კონკურსში მაქვს მონაწილეობა მიღებული. Უნდა გავეცდო დებულებას. Წეს დირექტორის არჩევის წეს და წარდგენის წეს. Გავეცენ და ვხედავ რომ გამოცდა კი ჩავაბარე და საგამოცდო პროგრამა დევს ტესტის ნიმუშიდებს აქ სალაპარაკო არაფერი არ გვაქვს. Მეორე გასაუბრებას გეუბნება და არ გიდებს გასაუბრების კრიტერიუმებს. Არ იცი შენ სად მიდიხარ? Კი იცი მიდიხარ და ზოგადად გეუბნებიან იცით რა დირექტორის სტანდარტებიდან ნაგისვამენ კითხვებს. Ჩვენ ვიცით რომ ყველა კონკურსანტი უნდა იყოს ერთიან მდგომარეობაში, ხო? არ უნდა შეილახოს არავის უფლებები. Შესაბამისად კომისიას უნდა ქონდეს კრიტერიუმები. Ჩვენ არ ვიცოდით აქამდე რომ ამ კომისიას ქონია კრიტერიუმები. ეხლა როდესაც გასაჩივრებები წავიდა ამ გადაწყვეტილებების გასაუბრებაზე როგორ გავიდნენ ბავშვები, გამოვიდა რომ ძალიან კარგი კრიტერიუმები ქონიათ შემუშავებული, 6 კრიტერიუმი ქონიათ. Ძალიან კარგი კრიტერიუმი და ამ თითოეულ კრიტერიუმს ჰქონია 5 ქულა, ანუ მაქსიმალური ქულა იყო 30 და გადასალახი ბარიერი 18. ეს ეხლა გავარკვიეთ და გავიდა პროცესები და ეს ხომ უნდა იყოს საჯარო.
შემდგომი ეტაპი, ეს უნდა ქონდეს. Მე იმისათვის, რომ ადამიანს ქონდეს თავდაცვის შესაძლებლობა, აუცილებლად უნდა იწერებოდეს გასაუბრების ეტაპი. ოქმი. ოქმი და ეტაპის ჩანაწერი უნდა ეწერებოდეს. Ესე იგი, ეხლა რომ და ოქმი ხელზე უნდა ეძლეოდეს მაშინვე. ხო, ოქმი ეხლა ოქმის შედგენის წესიც ალბათ თუ სადმე იურისტი არა ვარ, სადმე თუ არ არის განსაზღვრული, რომ როდის უნდა შედგეს, რა ვადებში უნდა შედგეს. Процеси ვიცით რომ ერთი დღე განაწილებულია და დირექტორი კანდიდატები შედიან, გადიან, შედიან, გადიან, ანუ დრო რო კომისია დაჟდეს პირველი გავიდა და მოდიეს შევაფასოს და არ არის. ესე იგი დღის ბოლოს რჩება კომისია და იმ დღის განმავლობაში გავლილს აფასებს. Და ნახეთ ახლა ეს რა ხდება, ერთ კრიტერიუმში ხუთი ქულა რო წერია, ეს არის შეჯერებული ქულა. Მაგრამ ახლა აღმოჩნდა რომ კომისიის შემადგენლობებშიც განსხვავებული რაოდენობა ადამიანები. ზოგ კომისიაში არის 5, ზოგში 9, ზოგში 12 და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს შეჯერებული ქულა კრიტერიუმისა სხვადასხვა კომისიებს შეიძლება იყოს სხვადასხვა. Მე რაღაც მათემატიკურად გამოვთვალე რაღაც ჩავყარე რაღაცები და არის განსხვავებები, მაგალითად 5-ქულიან კომისიაში რო შეგაფასონ ანუ 5 ადამიანმა შეჯერებული ქულა დაწეროს და შემდეგ ასევე ოქმები რომ გამოკეთეს არ ჩანს თითეული კომისიის წევრის მიერ შეფასებული კანდიდატი. აი ჩვენ რო დავждდეთ კომისიაში, ჩვენ თითოეულს ჩვენს უნდა გქონდეს შეფასების ფურცელი და აი ამ თითოეულს ჩვენ ქულას უწერდეთ. მე დღის ბოლოს უნდა დავждდეთ და შევაჯეროთ. Და ეს შეფასების ფურცელი უნდა იყოს ამ ოქმის საფუძველი, რომ აი ეს მე შეჯერებული ქულა, ისე კი არ მოვიტანე ჰაერი და ნახვა ჩანს რომ ჰაერი და მოტანილია საიდანაც. მაგრამ ეს ხუთი კომისიის წევრი დაჯდა თითოეულმა შეგაფასა, მე შეჯერება ნიშნავს ამ მარტივ საშუალო არითმეტიკული გამოყენება ჩვენი დაწერილი ქულების და შეიტანეს იმ კრიტერიუმში. აი ეს პროცესები დარღვეულია, ანუ საჯაროების გამჭვირვალეობის პროცესები დარღვეულია და ჩვენი დირექტორების კანდიდატები შევიდნენ აი ამ პროცესში ისე, რომ აი ეს არჩევის ეს არ ქონდათ გააზრებული. წესწესი არ ქონდათ გააზრებული. რომ ამზადებდით ამ გადაცემას, მე ხომ მოგიყევი, მე ვეწრებოდი ამერიკის უნივერსიტეტში, ერთ-ერთ უნივერსიტეტში, კომისიის წევრები იყვნენ 5 თუ 6, ყველა პროფესორები და მათ აქვთ კრიტერიუმები შემუშავებული. ეს გასაუბრება იყო 100 ქულიანი და გავიდა ჩემი ოჯახის წევრი, ჩემი ძმისშვილი. ყველაფერი, ესე იგი, ამბავშმა 100 ქულიდან 100 ქულა აიღო, მაგრამ მე გამოუშვეს გარეთ და იმ წუთას გამოვიდა კომისიის თავმჯდომარე და გამოაცხადა ეს ქულა. აი იმ წუთას უთხრეს და გამოატანეს ეს ქულა, რომ მან წარმატებით გადალახა ამდემ და ამდემ ქულაზე ისა. კი, ანუ ამდენი დღე არ უნდა ჭირდებოდეს ამოქმების გამოცხადებას და კანდიდატმა მაშინვე უნდა იცოდეს ის გასაუბრება გადალახა თუ არა და ორი თვე არ უნდა ელოდოს. აი იქ რომ ზის თუ დგას ის კანდიდატი რომ არის შესული, სანამ გავა პრაქტიკულად ეს არის გამოცდა, ქულები იწერება იქ. რა თქმა უნდა, მას უნდა უთხრა, როგორ იყო, გახსოვთ ჩვენ გამოცდაზე რომ ვისხედით კომისიის თავმჯდომარე და წევრები, ხო ყოფილხარ დირექტორი იყავი, მეც ვიყავი სკოლის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და რაღაცა, ხო ვიყავით კომისიის თავმჯდომარეები, იქვე ხო წერდით და ბავშვ უცხადებდით ნიშნებს. Რა თქმა უნდა, და რაც მთავარია კიდევ, იცით რა, მასწავლებელს რო იღებს საჯარო სკოლაში დირექტორი, აი მაშინაც კი ზუსტად ესეთი პროცესია, კომისიის წევრებისგან შედგება ეს და თითეული კომისიის წევრი აფასებს და შემდეგ იღებს ქულას, იწერება საერთო ქულა. იგივე პროცესია, ანუ არ არის განსხვავებული პროცესი და ვერაფერს მოიტანონ განსხვავებულს. ა და აი ამის შემდეგ უკვე როდეს ყველაზე დიდი საფრთხე აღმოვაჩინე მე აი ამ ძანებაში, რომელიც თქვენ ახეთ 25-იანი, ის რომ სერტიფიცირებას აძლევენ, ხო მისცეს სამის შემდეგ სერტიფიცირება. ხო, აი ჩემთვის გამოგნებული რა იცი, სერტიფიკატს აძლევენ. ხო. და შემდეგ იწყება მთელი პროცესები, ხალხო, ეს რატო არ გააპროტესტო? ანუ სამინისტრო გენდობა დოკუმენტი უნდა გაგესაჩევრებინა თავიდან. ამის შემდეგ ხდება განაწილება. ამას აღარ ვიძახე რომ ეს მეორე გასაუბრება ამოსაღებია. ეს არის დამატებითი ჩუბი. იმ დოკუმენტების წარდგენაც ამას ეს ყველაფერი უნდა მოხდეს თავიდან და გადასახედია, როდესაც კონკურსს აცხადებს სამინისტრო ასეთ კონკურს, საკვალიფიკაციო მოთხოვნები, ვის შეუძლია იყოს დირექტორი. ერთი წელი ახლა არა, ეს ერთი წელი საიდან მოიტანეს, იმიტომ რომ აი ამ კონსოლიდირებულ ბრძანებაში წერია სტაჟი 3 წელი, უმაღლესი განათლება და 3 წლის სტაჟი. არაფერი არ წერია. კანონშიც ასე წერია. ხო, და აქედან გამომდინარე, ესე იგი, ეს 3 წელი შეიძლება მე მძღოლად ვიმუშავო სადღაც და უმაღლესი ბაკალავრიატი?
bacalaureat, ești umaglis, gantlevis, roli sa pe huria, directori, magistri, mai înțarunde, os, ai să rutva. Dar șem de cum, kide, auțile blat, mașini de unda, moit hovos, candidat, rudisat, cu ei, sabutem să ardem, pirvele etape, sabutem să ardem, asta a venit strușit, concursul meu. Și veți în aude. Tu mi dihart arcevi topis principit, mașin sa ministru sa arcet varianci arunda contest discrețiului upleba, romelime scola și ministrul ați arat ghinus. Tu mi divat arcev nebis gzit, ara, holoderti gamut sta unda ce abaros, gasa ubreba de morcea mere da nebos, romicem certificat de gadat cu to scolema, esa es upro democratiului de upro arcev nebis gzitare. Tu ara da, me var aruceha Elzas gaucul de balbat, me var tkițehelis მომხრე, ანუ მე არ ვარ იმის მომხრე, რომ აი ასეთი წესი მოქმედებდეს. Არც გამოცვის, არაფრის. Აი ხა თქვენაზეც ლაპარაკობით, ერთი ნორმატიული დოკუმენტი უნდა იყოს, რომელსაც კანონის ტოლი ძალა უნდა ქონდეს და ან კანონქვეყნებარი აქტი უნდა იყოს, რომელშიც ხისტად და მკაცრად იქნება განსაზღვრული კრიტერიუმები, ვინ შეიძლება იყოს დირექტორი, დაწოლებით გაწერილი და შემდეგ ასეთი ადამიანი შეირჩევა ძალიან კარგი მასწავლებელთა ჯგუფები dan ai ეხლა რომ არის იქ 2000 კაცი წარდგენილ თუ რაღაც და ვინც არ არის კიდე ძალიან ბევრია კარგი მასწავლებელი თითო სკოლაში უნდა იყოს სარეზერვო კანდიდატურები და წარდგინება უნდა მოხდეს რა თქმა უნდა სურვილის შემთხვევაში და დირექ შემდეგ ministrma უნდა აიღოს პასუხისგებლობა შევიდეს მასთან პიროვნულად გასაუბრებაზე მე არ ვარ მომხრე ყოველ 6 წელიწადში ცვალოთ დირექტორები ვინც კარგად მუშაობს სახელმწიფო მის დატოვოს ადგილზე და ვინც არ მუშაობს ის და გაათავისუფლოს დაუყოვნებლივ სამთვეში გამოჩნდება ვინ მუშაობს კარგად ვინ არა ან ერთ სემესტრში ბოლო ერთი სასწავლო წელში და დანარჩენი გაათავისუფლებს ერთი თვით ქალბატონი მთელი კოლექტივი მთელი სანამსხვრევი ხო თუ არჩევითია Tu arcevitia, quella unde ircevde. Tu arada, es araris araperi. Es aris araperia, es aris erti caosi. Dar tu gindat eseti ram, mașin pirdapir ceaițăros canoșiru, directors nișnaus, ohodim criteriume bi saputul zărat, canonit ikneba gansazgruli, canon căbdeba reactit, ministri, mașin ministri aigăbs pasuk izgeblobas, im tavis danișnul, directorebs da pasuk zagebs tavit. Ai es unda mohtes da, ქალბატონი ელზა მყავს აგერ მაგალითი შესანიშნავი დირექტორი იყო განა იმიტომ რომ მე დიდ ხელმძღვანელთა ამდებაზე მუშაობდი მივსულარ მის სკოლაში ყოველთვის ყველაფერი მოწესრიგებული იყო შემდეგაც მუშაობდა მოწესრიგებული ცოდნა დირექტორი რატომ არ უნდა იყოს სკოლის დირექტორი აი ამ უაზრო 6 წლიანი და შემდეგ კიდევ 6 წლიანი A rectorebze ce s-a sulelia, este să gere te rectorebi uproșau greșit, caut. Od țăliani, vada, esari zalian țire. Tu s-a gândit la programa ziua, pară că mașin țăliani unde ai fost, od plus ori, plus sami. Anu clianat. Ერთი საგანმანათლებლო პროგრამა მთლიანად, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა და დოქტორატურა.
ai ase. Da, tu cei. Da, vama ta pierd. Tchovnas, rom auzil vod. Gada sa xadi. Ai samartle bruy acti. Da, axali samartle bruy acti. Am isagbi. Ai motchovne bis sapudzoza. Rats dres chun chamu qalib. Tchovna periki de vermo vasare. Zalian bruy de amak zalian bruy. Kamot stile bruy. Gada isara kliat. Magram amaza samis. Meoregza, ministrul Madanișnos, criteriul meu este să bămisat. Când ați mis tema, îi o sascolu, ganetle ba axali, credo bida masan dacă au cine bule probleme bianu asta scuada scuba. Când ați mis umarim zade buda calbatoni Elza Badașuli ganetle bis experti adara santorobu organizației. Chemtuaneli samt ucharot vermuhechta calbatoni Lalis Chartua da media cauciri obiectiv studiași media. Da, ce mi se autorul gadațema ganetlebis reformis qualtequal. Holo am gadațemas uzghebodi me Manena Nicolaeșvili, autori da tsamqvali. Nahvamdis momava khucha khucha batamde uquret me mgoni shabatsats ganmeordeba.